All over the world. ამერიკის მეგობართა კლუბის პრეზიდენტი ილია ზუკაკიშვილი საქართველოს მეკლდეურობის ეროვნული ფედერაციის რამდენიმე პროფესიონალ მთამსვლელთან ერთად მყინვარწვერზე გაემგზავრება. მყინვარწვერამდე ლაშქრობის მარშრუტი მიეძღვნება 2001 წლის 11 სექტემბერს ტერაქტის შედეგად დაღუპულთა ხსოვნას. ექსპედიციის მონაწილეები მყინვარწვერზე დროშას აიტანენ წარწერით 9-11 გმირების დროშა, რომელზეც დატანილია ტერაქტის დროს დაღუპული ადამიანების სახელები და გვარები. ექსპედიცია სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, ამერიკის მეგობართა კლუბის, ამერიკის საელჩოს და საქართველოს მეკლდეურობის ეროვნული ფედერაციის ერთობლივი ორგანიზებით იმართება და 11 სექტემბრის ამერიკის ტერაქტში დაღუპულთა ხსოვნას მიეძღვნება. ისე დავაკომპლექტეთ ჯგუფი, 70% ჯგუფიდან არის პროფესიონალი მთამსვლელი და ოთხი კაცის შემადგენლობას, როგორ უნდა გავართულოთ თავს, რომ ავიყვანოთ და მიზანი მიღწეული იყოს ამ პროექტის. რა თქმა უნდა, საელჩო მიესალმება ამას, მადლიერია, რომ ქართული ხალხი იხსენებს ყოველ წელიწადს ამ ტრაგედიას, უერთდება ამერიკელ ხალხს და იზიარებს მათ ტკივილს. დავილაშქროთ ტრაგედიის წინააღმდეგ, ტერორიზმის წინააღმდეგ და მეორე მხრივ ის, რომ ყველას დავანახოთ, რომ შესაძლებელია ჯანსაღი ცხოვრების წესით, ჯანსაღი აზროვნებით დავამარცხოთ ტერორიზმი.